ცნობისთვის ეგრეთ წოდებული მუყაოს იგივე ოცნების ქალაქი ბათუმის შემოერთებულ ტერიტორიაზე 2012 წელს გაჩნდა ყოფილი 25 და 53 ბატალიონების ტერიტორიაზე სხვადასხვა კატეგორიის საცხოვრისის არ მქონე პირებმა ქოხები თვითნებურად ჩადგეს. წლების შემდეგ კი ტერიტორიაზე აგურის სახლებიც გაჩნდა. მოსახლეობა ამ დროის განმავლობაში საცხოვრისით დაკმაყოფილებას ითხოვდა შეიქმნა სამთავრობო კომისიაც, რომელიც სოციალურად დაუცველების მდგომარეობას სწავლობდა.